ასევე შედარებით მცირე რო იყოს უკეთესია რა თქმა უნდა. არ მომწონს ეს დამტვერიანება რო არის მაგალითად, მაგრამ ეგეც საჭიროა ხო? დრო გავ ალბათ გაკეთება უფრო უკეთესი. აქ ყველაზე უკეთესია ვიყავი სურამში, ბორჟომში და ყველგან, მაგრამ ყველაზე უკეთესია აქ უკვე მესამე წელი აქ ვისვენებ. ფასები აქ ცოტა ძვირია და მე იქის სოფეში ვარ უკვე 4 კილომეტრის იქით და იქ უკვე იაფია და იქიდან დავდივარ. და ძალიან მოგწონს რა ვიცი. Argi haeria da bavshebsats uxteba. Se bevri rama shesatsvleli aris da gansaketebeli, magra me mgoni ketteba. Maisis tveshi upro sheimchneloda khalkhnoloba, ivlisis tvidan itsqeba zeritadat septembris satqat shuari tskhoba. Kuchashi ro vkhedav, utskhoelobits arian, magram zeritadat Batumi tbilis. Albat imit rom Batumshi upro nestiani hava aris da autsilebeli amatvis rom haeri sheitsvalon. Qelas saxs tavisi pirobebi aks da fasebits pirobebis shesabamisia, me magalitad aslarat vakirave qelanairi pirobit. Problema upro es gasartobits ტრი უფრო მოუწესრიგებლობა მაინც და მაინც ახლა როგორც მე მგონი პირველი კურორტია საქართველოს შაბასთუმანი, მაგრამ არ არის ეს ინფრასტრუქტურა არ არის და იმაგ მხრივ მართლა უნდა ხელის შეულება. რამდენადაც კომფორტული ბინა, ფასი შესაბამისია. მე პირადად 70 ლარათაც ვაქირავ, 80-ათაც გავაქირავე. კომფორტი მაქვს.